ნოდარ ჩაჩუამ ნაშუქებს შეკრებას რუსთაველის გამზირზე. იგი ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება. ნოდარ, გისმენთ. დიახლასილ გამჭვირვალობის კანონის მხარდაჭერა ერთ-ერთი მიზეზი არის, თვისაც აქ რუსთაველის გამზირზე შეკრებილი მოქალაქეები არიან მოსულები. გარდა ამისა, ისინი ამბობენ, რომ მათთვის მთავარია აჩვენონ ერთობა, ერთობა პირველ რიგში ქვეყნის ევროპული კურსის მხარდასაჭერად და ასევე ერთობა ქვეყნის გამტირვალობისთვის. დღეს ასევე ისინი აცხადებდნენ, რომ ეროვნული ღირებულებების დაცვაც არის მასი მთავარი მოტივაცია, რისთვისაც დღეს აქ რუსთაველის გამზირზე იმყოფებიან. შეკრება, საერთო სახალხო შეკრება დაახლოებით ერთ საათში დაიწყება. უკვე აქ გამოჩნდნენ ქართული ოსტების დეპუტატები. ჩვენთან ერთად არის ახლა დეპუტატი გია ცაგარეიშვილი. მოგესალმები, ბატონო გია, კიდევ ერთხელ რომ გვითხრათ თქვენ ქართულ ოსტებას, მისი თქმა უნდა დღევანდელი შეკრებით, რატომ შეიკრიბეთ დღეს რუსთაველის გამზირზე თქვენს მომხრეებთან? აგერ არის ყველაფერი. მისი თქმაც გვინდოდა. პირველ რიგში ენა მამული სარწმუნოება. სარწმუნოება იმდენად რამდენადაც სწორედ ქრისტიანობამ დაგვაკავშირა ჩვენ. ჯერ კიდევ უხსოვარ დროში დანარჩენ ცივილიზებულ სამყაროსთან. განსაკუთრებით ევროპასთან. ამის გარეშე წარმოუდგენელია საქართველოს არსებობა და ამის გარეშე წარმოუდგენელია ჩვენი მომავალი ევროპული ინტეგრაცია. ქვეყნის ეროვნული ღირებულებებია დასაცავიო აქ შეკრებილი მოქალაქეები ამ მათ შორის. საფრთხეშია დღეს. რა თქმა უნდა, საფრთხეშია, როცა ადამიანები ესე ხელაღებით განაგდებენ უმთავრეს საყრდენს, ჩვენსას, ჩვენ სარწმუნოებას, ჩვენ რელიგიას, ჩვენ ეკლესიას. უნებრივი ადამიანებმა ეს ყველაფერი უნდა დაიცვან და რა თქმა უნდა ამაზე ხმამაღლა სასაუბრო. სწორედ ამიტომ შევიკრიბე ჩვენ აქ და არა მხოლოდ. იცით თქვენ რომ ამ უკანასკნელ პერიოდში გამჭვირვალეობის კანონპროექტთან დაკავშირებით ამ მიმდინარე ამ განხილვების პროცესში უამრავი ჭორმართალი გამოჩნდა, თუ შეიძლება ასე ითქვას, უფრო ჭორი, ბინძური, დაუძინებელი, დაუნდობელი ჭორი. მოარული ხმა ვიდრე სიმართლე და მოარულმა ხმამ ამ საოცარმა სიბინძურემ, რომელიც მოედინება პოლიტიკური მედიიდან და ტირაჟირდება შემდეგ ბევრი ჩემი კოლეგის მიერ წალეკა ქვეყანა. დღეს თქვენ ხედავთ კადრებს იგივე ამ ადამიანების მონაწილეობითაც და მათ სხვადასხვა ეპითეტებით ამკობენ. როგორია თქვენი პასუხი? ეს არის წარმოუდგენელი. სხვა შორის მე არ მიკვირს ეს. იგივე ხდება რაც ხდებოდა 2004-დან 12 წლამდე. ამ ადამიანებმა ზნე ვერ შეიცვალეს. უზიან სამარე გამოასწორებს. ესეა ამ ადამიანებზე ნათქვამი. იგივე საკეთებენ თქვენი ეგრეთ წოდებული კოლეგები სხვადასხვა მედია საშუალებიდან. ჩემი ეგრეთ წოდებული კოლეგები პოლიტიკიდან და სხვადასხვა პოლიტიკური პარტიებიდან. ისევ ყვარძლი, ისევ შუღლი, ისევ შური დაუნდობელი გაყოფა საზოგადოების. რას უპირისპირებს ამას? იცით რა არის წარმოუდგენელად აღმაშფოთებელი? რამაც კისერი მოუგრიხა სააკაშვილის რეჟიმს. აი ეს მენტორული ტონი საოცარი, რომ მე ვარ და ჩემი ნაბადი და ბოდიში დანარჩენი საზოგადოება ფეხებზე მკიდია, რომ მე ვარ აი საზოგადოების ელიტარული ნაწილი. მე ვარ ადამიანი, რომელიც თქვენ ზემოდან უნდა გიყურებდეთ. ეს არის წარმოუდგენლად დამთგუნველი და წარმოუდგენელი საერთოდ და ეს ადამიანები ქადაგებენ პროევროპულობას. მათ უნდათ ევროპეიზაცია ამ ქვეყნის. ეს არის ის, რასაც ქართული ოსნება უპირისპირებს ამ კანონს. რა თქმა უნდა, ბუნებრივი ამან გამოიყვანა ამდენი ადამიანი აქ და იმედმა, ერთობის იმედმა, რომ ქართული ოცნება არის და იქნება ის პოლიტიკური ძალა, რომელიც ამ ხალხს ღირსებით გააწევრიანებს ევროკავშირში. მე ამაში ღმად ვარ დარწმუნებული. გვექნება კიდევ უამრავი წინაღობა ამ გზაზე. უამრავი წინაღობა. დარწმუნებული ვარ ამაში. მაგრამ ჩვენ მაინც მივახწევთ საწადელს და საქართველო ადრე თუ გვიან აუცილებლად ევროკავშირის წევრი ქვეყანა გახდება თავისი ღირსებებით, თავისი ენით, თავისი მამულის განცდით, სამშობლოს განცდით და თავისი სარწმუნოებით. ძალიან დიდი მადლობა ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი გია ცაგარეიშვილს უსმენდით ახლა. საქართველო აუცილებლად გახდება თავისი ღირებულებებით ევროპული ოჯახის წევრი. ასეთი იყო ის თავარი თეზისი, რომელსაც ქართული ოცნების ლიდერი გია ცაგარეიშვილი, რომელიც ქართული ოცნების ლიდერმა გია ცაგარეიშვილმა გააჟღერა ჩვენთან. ნოდა ჩაჩუა გვერდებოდა რუსთაველის გამზირით დამპირდაპირ ეთერში, სადაც მიმდინარეობს პარტია ქართული ოცნების მხარდამჭერების შეკრება.